나차로나 모우다노 긴다 남차위고에 디 긴다 잡고디 아라페스 아리파레미 라 마르토아카라 베울가나리 프로블레마데 라메 로모우이데자 가드모어데 사나가 다우지안데스 타위스 타우저 이겨스 바스 오기스게블로 바스티브로 წესით მე არ უნდა ყოფილიყავ მშენებლობაში. არ უნდა თვითონ ხელმძღვანელობას არ უნდა დაეშვა ჩემი იქ სამუშაოდ აყვანა. იმიტომ რომ საერთოდ ასზე არ ვიყავი რა უნდა მეკითხებინა რომ ვიგებ. მოხდა ისე რომ სამსახური დაუკარგე, არაფერი შემოსავალი წყარო არ მქონდა, არ გამაჩნდა. ხონდა ოჯახი უნდა მერჩინა რა თქმა უნდა და ამ დროს მე იყავს მეგობარი და შემომთავაზდა სამსახური მშენებლობაზე უბრალო მუშად რა თქმა უნდა სამსახურში რომ მივედი იქ ხელმძღვანელობასთან ჯერ გასაუბრება შემდეგ იყო ეს ბიუროკრატიული საკითხები სადაც გავეცანი უსაფრთხოების სოლმების კონცეს ფორმა რომელიც აუცილებლად უნდა ჩამეცვა, ჩავხოტი ფეხსაცმელები და დავიწყე მუშაობა. ეს კომპანია იყო რაკეინი. დიდი კომპლექსი იყო, ანუ საცხოვრებელი ფართებიც, საოფისე ფართებიც, მანქანის გასაჩერებლები და ანუ ძალიან სავაჭრო რაღაც დიდი სავაჭრო ცენტრი უნდა აშენებულიყო. ბოლომდე არც თოდი რას ვაკეთებდით, რა თქმა უნდა, მაგრამ ვაკეთებდით. არ გვაქვს სამშენებლო კულტურა ალბათ და მოთხოვნა არ არის და ფინანსური საშუალებებიც არ არის იმდენი, რომ თანამედროვე მასალები ვიხმარებთ. ძირითადად უცხოელები რასაც აკეთებენ, ის გასწავებულია ყოველთვის რა. მუშაობა 91 წელიდან. პირველი იყო ვარკეთილში 14 სართულიანი სახლის გამაგრება. პროფესიონალი მშენებლები ძალიან ბევრია. ეხა მუშა მაინდამაინც ეხა უშუალოდ შემსრულებელი. დამოკიდებულია სამუშაოთა წარმოებაზე, ვის მიიყვანს და ვის ამუშავებს. სამსახურში მევალებოდა თავიდან ალბათ უფრო გადაზიდვები ოთახანში, რომ შევისწავლე და რაღაცა უკვე უბრალო მუშის კი არა ხელოსნის დონეზე შემეძლო გამეკეთებინა მოვლით სამუშაოების შესაკრავი იყო იქ რიგელების აგება, აშენება, აწყობა. მე მქონდა მაგალითად შემთხვევა ამწე უნდა დაედო რა ქვია ერთი შეკრა არმატურა რომელსაც ხელს კიდევ და ვასწორებდი, ანუ უნდა დამედო წინ და მოწყდა იქიდან და მე თვითონ მოვასწრე გამოსვლა ფეხი დამჭა და ზედ დამეყარა, დამცივდა ეს არმატურა. გადავრჩი იმიტომ რომ ის ფეხსაცმელი მეცდა, თორემ მომაგრიჯავდა ალბათ თითებს და ფეხს ნახევარს. უსაფრთხოების ზომებს მუშები მეტნაკლებად იცავენ, მაგრამ არის ისეთ პიროვნებებიც, რომელსაც ცხელა ზაფხულში და ჩაფხუტის დახურვა არ უნდა და ზოგს ფეხსაცმლის ჩაცმა არ უნდა და იმიტომ რომ ფეხსაცმელი რკინებით არის შიგნით რაღაც გაკეთებული, რომ ფეხი არ გეტკინოს, გურსმას არ დაახტიან, ზევიდან დაგეყაროს, დაგწვივდეს ფეხზე რაღაცა ზიანია, მოგაყენოს. იყო შემთხვევა, ჩემამდე ყოფილა შემთხვევა, სანამ მე დავიწყებდი მუშაობას, ვიღაცა იქ შახტში ჩავარდა და მოიტეხა რაღაც ხელი, ფეხი. მუშის დაუდა ევროპის ბრალი იყო. მე მაგალითად დამწყა იმ დღეს და გავიხადე ზევიდანაც გავიხადე, შორტები ჩავიცვი და ისე ვიმუშავე. იმ დღეს არაფერი მიგია, მაგრამ მეორე დღეს მოხაშული ვიყავი მზეზე. დამწყობა მქონდა მიღებული სერიოზულად. ანუ ყავი მძრებოდა, ისე დავიწვი. სხვათა შორის ერთი ორჯერ მეც მქონია ხოლმე ეგეთი შემთხვევა. დემონტაჟს აკეთებდნენ რაღაც ძველი კედლის და ხარაჩო ჩამოეშალა და ორი კაცი ჩამოვარდა და ერთ ფეხი მოტყდა, მეორე მე მგონი კლავი ჰქონდა დაზიანებული, ამოვარნილება ჰქონდა. ნუ ქამარი უნდა კეთებოდათ რა იმ შემთხვევაში, ჩაბმული უნდა ყოფილიყვნენ ყარყიმაზე რა, სპეციალური კარაბინები ქვია, იმით უნდა ყოფილიყვნენ დაბმული, სად იყო არც ჰქონდათ და
არც სულილი არ ეკნებოდათ იმის გაკეთებით, კიდეც რა ქონოდათ. კომპანიაში როცა მუშაობს, პირველ რიგში დაზღვეული უნდა იყოს. დაზღვევა უნდა გქონდეს. ამ კომპანიებში ალბათ იქნება კიდევაც დაზღვევა ექნებათ. მერე უსაფრთხოებას უნდა იცავდნენ ყველა ვარიანტში, თუ მაგ შემთხვევაში დაშავდა, დაზღვევა უნდა ზაურებს, რა თქმა უნდა. თუ ახლა ავიდა თვალი და გამოვარდა, იმას ვინა უნდა ზაურებს, არავინ. ის უკვე კომპანიას ეკისრება ვალდებულება. და სისხლის სამართლის საქმეთ იღუდება, როგორც მე ვიცი. მე მგონი მათო ხაღალზე კეთდება ეს უსაფრთხოების ზონის დაცვა, იმიტომ რომ ჩავივლი თქვა მშენებლობასთან და იქ მუშას პლაჟის ჩუსტები აცია და შოტები და მინახავს ის მშენებლობა, რომ საერთოდ არც ერთ მუშას არ ახურავს თქვა ჩამხუტი და არც ერთ მუშას არ აცია ეს განსაცმელი, რომელიც მშენებლობაზე დაეცვა. ჩვენ თვითონაც ეგ არ ვიქცევით ალბათ კარგად და ხელმძღვანელობა. ხელმძღვანელობის ზეწოლის ქვეშ უნდა მოხდეს ალბათ მაგით. შეშინებით ახლა ხელფასილო დაურხითო კაც, ჯერი სადაც ბევრს ვერ იღებენ, მაინდამაინც ხელფასს და კიდე ახლა კასკის გულისთვის ხელფასილო დაურხითო, შეიძლება სულ გაიქცეს და თუ სამე შეხვა ლუცხოლის წამოწებულ მშენებლობაზე მინდა თუნდაც თურქების იყოს. იქ სულ სხვა სიტუაციაა რა, ყველა მაინც რაღაც ეთხობა, რომ კულტურულად მიდის ყველაფერი. ბესარიონ გელაშვილი, შენებელი ინჟინერი ბიჭია, განათლებული ყველაფერი, მაგრამ უსაფრთხოების წესებს არ იცავს მაინც. თეულია და უჭირს მათ თემასთან შეგუება. თავისუფლება უყვარს, თაზე გაზ დელეგაცია. სამუშაო ბევრი იყო და აღაზრდა იყო ძალიან ცოტა იმასთან შედარებით, რამდენი სამუშაო იყო. ამიტომ წამოვიდი სამსხოვიდან. არასდროს არ მიოცნებია მშენებლობაზე მუშაობაზე. არ ვიყავი ამ ინჟინერით დაინტერესებული არასდროს და არა, მე სხვა რაღაცა მაინტერესებდა, სხვა ინტერესები მქონდა, თეატრალურში მინდოდა ჩაბარება, რაღაც მსახიობი მინდოდა გამოსულიყავი. მე ვფიქრობ, რომ სხვანაირად იქნებოდა ჩემი ცხოვრება, რომ ეკეთებინა ის საქმე, თქვა, რომელიც მინდოდა და მიყვარს იმის კეთება და ნანო. ოცნებით მაინდამაინც არ მიოცნებია, მაგრამ გადავწყვიტე, რომ საშენებლოზე და მესწავლა და მერე გამეგზელებია და შეძლებს და გვარად როგორც გამოვიდა, გამოვიდა. უცხოეთში არა, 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 არ მქონია სურვილიც, არ მქონია. ისე კი ყოფილა რაღაც შემოთავაზებული. მაგრამ იქ ახლა უნდა წახვიდე და იმუშაო, ისე სწვისი მონა უნდა იყო ალბათ. აქ უფრო კარგად ვძნობ თავს. რევოლუციის მერე იმდენი ახალი სახლები, იმდენი სასტუმროები, რაღაც რაღაცა შენდება, სანამ ადგილი იქნება, რომ რაღაც ახალი დაიდგას და აშენდეს, სულ იქნება ეს სამსახური. უბრალოდ თუ შანსი მიეცემა მუშა მშენებელს, რომ სხვაგან წავიდეს, ის აუცილებლად წავა, მე ესე ვფიქრობ. იმიტომ რომ იქ არ არის ანაზღაურება იმდენი, რამდენი შრომაც დევს თვითონ ამ მშენებლობაში. იცი რა, ვაპირებ ერთია და ცხოვრება რას მომიტანს მეორე. ვაპირებ თუ არა პირდაპირ გაგზავნე მაღაზიაში პასუხს, რომ არა და შანსი არ არის, არ ვაპირებ, მაგრამ აი ჩემი პატარები, აი ჩემი ოჯახი, რომელსაც ჩენა უნდა და თუ მომიწია ისევ წავა და ისევ მუშაობ, იმიტომ რომ ეხლა უკვე ვიცი რა, მაგრამ ექნება გასაკეთებელი იქ.